ხაშურის მუნიციპალიტეტის მერის პირველმა მოადგილემ ზვიად ქურდაძემ თანამდებობა დატოვა. ინფორმაციას მერიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში ადასტურებენ და განმარტავენ, რომ ქურდაძემ თანამდებობა პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა. ის მერის მოადგილის მოვალეობას 1 მარტიდან აღარ ასრულებს, თუმცა ვინ დაიკავებს მოადგილის პოზიციას ჯერ უცნობია. ინფორმაცია, რომ ქურდაძე თანამდებობის დატოვებას აპირებდა, ერთი თვის წინ გაავრცელა, თუმცა ხაშურის მერიაში აცხადებდნენ, რომ ის შვებულებაში იყო და დასრულების შემდეგ სამსახურს დაუბრუნდებოდა. ვადასტურებთ, მიმდინარე წლის 1 მარტიდან ბატონი ზვიადი აღარ არის მუნიციპალიტეტის თანამშრომელი, მან პირადი განცხადების საფუძველზე სხვა სამუშაოზე გადასვლასთან დაკავშირებით დატოვა მერის პირველი მოადგილის თანამდებობა. რომელ სამსახურში გადასვლას გულისხმობთ, რომელიმე ხელმძღვანელ თანამდებობაზე ინიშნება? განცხადებაში არ დაუკონკრეტებია, მერიის თანამშრომელი აღარ არის. ანუ მერიის დაქვემდებარებაში რომელიმე ვთქვათ სტრუქტურულ ერთეულს არ უხელმძღვანელობს. ვინ ჩაანაცვლებს ქურდაძეს თუ არის ცნობილი, ვინ იქნება მერის პირველი მოადგილე? ჯერჯერობით ვერაფერს ვერ მოგახსენებთ, თავისთავად როცა იქნება გადაწყვეტილება მიღებული, ამის შესახებ ბუნებრივია, რომ იქნება ყველასთვის ცნობილი.